წარმოვიდგინოთ ესეთი სიტუაცია, დავუშვათ მე ჩამივარდა ხელში ანტიკვარი 50 თეთრიანი, ესეთი ოქროსფერი 50 თეთრიანი მონეტა, რომელიც უკვე ძლივს იშოვება მართლაც რომ შეიძლება რომელიმეს გქონდეთ სახში, არ ვიცი. მაგრამ წარმოვიდგინოთ რომ მე ეს 50 თეთრიანი დავატრიალო, რა თქმა უნდა მას აქვს ორი მხარე და ის დაეცემა ან საფასურზე, ან დაეცემა ბორჯღალზე, ხო? თუმცა საქმე იმაშია რომ მივიჩნიოთ რომ ეს მონეტა არის კარგად ჩამოსხმული, ანუ მასები არის თანაბრად გადანაწილებული და მაინც აქეთკენ არ მოქვს მე უფრო მეტი მასა, ცუდი ჩამოსხმის გამო, იმიტომ რომ მე ეს რო დავატრიალო ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, აქეთკენ უფრო გაკაჩავს მას თავისი სიმძიმე, თავისი გრავიტაცია, ერთი ამბები, რა თქმა უნდა ის დაეცემა მარცხენა მხარეს, მაგრამ საუბარია იმაზე, რომ მონეტა არის იდეალურად ჩამოსხმული, ანუ მასები თანაბრად არის განაწილებული, ანუ საფასურის და ბორჯღალზეს დაცემა არის თანაბრად სავარაუდო და ანუ ორივეს დაცემის ალბათობა იქნება 1/2. ისევე როგორც საფასურზე დაცემის ალბათობა, ასევე ბორჯღალზე დაცემის ალბათობაც. მაგრამ წარმოვიდგინეთ, რომ მე ეს მონეტა დავატრიალო 4-ჯერ და მაინტერესებს რა არის ალბათობა იმისა, რომ მომივა ერთი საფასური. ანუ არ მომბობ იმას, რომ ერთი მაინც ან ერთზე მეტი, ან ერთზე ნაკლები, მაგრამ მე მინდა რომ მოვიდეს ზუსტად ერთი საფასური. რა არის ალბათობა ამის? თლიანად ზოგადად საერთო ჯამში საერთოდ ხდომილობების რაოდენობა 4 დატრიალებისას არის 16, ხო? მე შემიძლია გაჩვენოთ სქემაც, შეიძლება მომივიდეს 4-ვე საფასური, 4-ვე ბორჯღალი ან 1 ბორჯღალი და 3 საფასური, 2 ბორჯღალი, 2 საფასური, 3 ბორჯღალი და 1 საფასური, მოკლედ საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი შევკრიბო, გამომდის 16 საერთო ხდომილობა. და ამ 16-დან მე მაწყობს 1 საფასურის მოსვლა მხოლოდ. ანუ 1 საფასური სად მაქვს? აი აქ 1 საფასური 3 ბორჯღალი, 1 საფასური 3 ბორჯღალი და გამოდის რომ აი ეს მეოთხე სვეტი მაწყობს მთლიანად, მაგრამ სხვაგან მე მგონი არსად არ მაქვს, როგორც ხედავთ, აქ მაქვს 3 საფასური, აქ მაქვს უბრალოდ აქ მაქვს 4 საფასური, 3, 2 ნელა იკლებს, მაგრამ 1 საფასური მაწყობს მე, ამიტომ 4 ვარიანტი არის ჩემთვის ხელშემწყობი ამ მთლიან 16 ხდომილობიდან, ანუ ეს ყველაფერი რომ შეიკვეცება, მე დამრჩება 1/4. ანუ 1/4 ალბათობა იმისა, რომ მე 4-ჯერ დავატრიალებ, აი ჩემ 50 თეთრიანს და მომივა 1 საფასური მხოლოდ ამ 4 დატრიალებიდან. მაწყობს რა თქმა უნდა საფასური და შემდგომში 3 ბორჯღალი, მაწყობს ის ვარიანტიც, რომ ჯერ ბორჯღალი მომივიდეს, მაგრამ მერე საფასური, მერე ისევ 2 ბორჯღალი, მაწყობს ის ვარიანტიც, რომ 2 დატრიალებაზე ბორჯღალი მომივიდეს და მესამეჯერ გამიმართლოს და მაწყობს ვარიანტი, როდესაც 3 დატრიალებისას არ გამიმართლებს და შემდგომში მეოთხეზე უკვე მომივა საფასური. ამიტომ 1/4-ია ალბათობა ამ ყველაფერს. მაგრამ წარმოვიდგინეთ, ახლა მინდა 4 დატრიალებისას ზუსტად, მოდი დავწერ, ესე იგი მინდა ზუსტად რამდენი საფასური? 2 საფასური ვთქვი, ხო? ზუსტად 2 საფასური. აქაც, ანუ ნიშნული 16-ია, მაგრამ მე მინდა ზუსტად 2 საფასური. ანუ ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა, ეს იქნება საფასური 1, საფასური 2 და მერე ბორჯღალი, ხო? ან საფასური 2 და საფასური 1 და მერე 2 ბორჯღალი. ანუ ჩემთვის საფასური არის საფასური, ამას ინდექსებად, იმიტომ ვაწერთ ხოლმე, რომ დავუშვათ ეს ნიშნავს პირველ დატრიალებას, ეს ნიშნავს მეორე დატრიალებას, მაგრამ ეს ორი მოვლენა ერთმანეთს ხელს არ უშლის. ანუ ისინი არიან ერთმანეთისგან დამოუკიდებლები. ისევე როგორც აი ეს ორი ბორჯღალი, თითოეული ეს 4-ვე დატრიალება არის ერთმანეთისგან დამოუკიდებელი, იმიტომ რომ არნაირ გავლენას არ ახდენს, აი მეოთხეჯერ რო ბორჯღალი მომივა ეს პირველზე არანაირ გავლენას არ ახდენს, ვერც ალბათობას უმცირებს, ვერც უზრდის, ვერც უქრობს საერთოდ, ხო? ანუ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. რა თქმა უნდა, ჩვენ მქონდა აი 5, მაგალითად რომელშიც ხელს ჩავყოფდი და 4 ბურთი მქონდა, ხო? და დავუშვათ ერთ ბურთს ამოვიღებდი, მაგრამ მეორე ბურთის ამოღებისას, რა თქმა უნდა, ის უცვლის ალბათობას, იმიტომ რომ ნიშნელი მან შეამცირა და დამრჩა არა 4 ბურთი, არამედ 3 ბურთი. აი წარმოიდგინეთ, ადრე ამოცანა როდესაც გავაკეთეთ, მე რო ერთი ბურთი ამოვიღო და დავუშვათ მისი ფერი არის ესეთი ყავისფერი, ალბათობა იმისა, რომ მე ყავისფერს ამოვიღებ იყო 1/4, მაგრამ ამის შემდეგ უკვე მე რო ეს მეორე ბურთი ამოვიღო და ის იყოს წითელი, მის ალბათობა იქნება უკვე 1/3. რა თქმა უნდა, სხვადასხვა ფერის ბურთები იყვნენ. მან შეუმცირა ალბათობა, იმიტომ რომ ის ამოვიდა. ამ შემთხვევაში ისინი არიან ერთმანეთზე დამოკიდებულები. რა თქმა უნდა, რომელი ბურთი ამომივა და რომელი ბურთის ალბათობა იქნება უფრო დიდი. მაგრამ ამ შემთხვევაში, რადგან მე ვატრიალებ,
და ეს დატრიალებები ერთმანეთს ხელს არ უშლის და დამოუკიდებელი არის ამ შემთხვევაში არ აქვს მნიშვნელობა საფასური 1 და საფასური 2 დავაწერთ თუ პირიქით ეს ორივე რა თქმა უნდა განიხილება ერთ ხდომილობაში ეს არის ერთი ხდომილობა ეს ორივე შემიძლია მას ბორჯღალი 1 ბორჯღალი 2 დავაწერო და ბორჯღალი 2 ბორჯღალი 1 მაგრამ ამით უკვე ძალიან ბევრი ზედმეტ ხდომილობას ვიღებ მაგრამ ეს მე არ მაინტერესებს მე მინდა რომ უბრალოდ მქონდეს ორი საფასური და მისი მნიშვნელი იყოს 16 როგორც ყოველთვის, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მაქვს 16-ის შესაძლო საერთო ხდომილობა და მინდა რომ ორი საფასური მომივიდეს. აი, სად მაქვს ორი საფასური? მაქვს შუა, აი ყველაზე მაღალ კოლონაში, ორი საფასური, ორი ბორჯღალი, შემდგომში აი ბორჯღალებს ჩვენ უბრალოდ ვატრიალებთ იქით-აქეთ და მთლიანად გამომივიდა ესეთი 1 2 3 4 5 6 ვარიანტი გამომივიდა. ანუ 6 მე-16-დი. შემიძლია შევგვეცო ეს ყველაფერი, მაგრამ მინდა აგიხსნათ რომ ეს შემიძლია წავწერო როგორც 6 ჯერ 1 მე-16-დი, ანუ 6 ჯერ ხდება ერთი და იგივე მოვლენა. 1 მე-16-დი, ერთი ვარიანტი, აი რო ავიღო B და S, ანუ ორი ბორჯღალი და ორი საფასური მინდა იყოს, მაგრამ ეს სცენარი მოხდა 6 ჯერ ზუსტად ამ შემთხვევაში, ხო? 6 ვარიანტი არის ორი ბორჯღალის და ორი საფასურის ერთმანეთთან ესე გადაცვლა გადმოსვლის. ამიტომ ასე რომ ჩავწერო მე როგორც 6-სა და 1 მე-16-ის ნამრავლი, ანუ ერთი ვარიანტია, რომ მინდა ორი საფასური იყოს და მინდა დანარჩენი იყოს ბორჯღალი, მაგრამ ამ შემთხვევაში როგორც ხედავთ 6 ვარიანტი ყოფილა მათი გადანაცვლება გადმონაცვლების, ამიტომ შემიძლია ჩავწერო როგორც 6-სა და 1 მე-16-ის ნამრავლი. ნუ საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა ეს ერთი და იგივეა, მე უბრალოდ გაჩვენეთ რას ნიშნავს ეს გაშლა, რაზე მეტყველებს, რომ 6 ვარიანტი არის, აი დავუშვათ, მე რომ მქონდეს საფასური ბორჯღალი, ამ შემთხვევაში მათი გადანაცვლების საერთოდ სხვა ვარიანტი არის, 3 ვარიანტი. იქნება საფასური ბორჯღალი, ან ბორჯღალი, საფასური. ამ შემთხვევაში იქნებოდა 3 ვარიანტი მათი გადანაცვლების. მაგრამ რადგან 4-ზე მაქვს საუბარი, ხო? ანუ 2 ბორჯღალი, 2 საფასური 6 სხვადასხვა წყობით შემიძლია დავალაგო ისინი და საბოლოო ჯამში როცა შევგესავთ დამრჩება 3 მერვედი, ანუ ეს არის ალბათობა იმისა, რომ 4 დატრიალებული მონეტიდან ზუსტად 2 ჯერ დაიცეს საფასურზე.